გორის გიორგი ერისთავის სახელობის დრამატული თეატრი მორიგი პრემიერისთვის ემზადება ვენეციელი ვაჭარი ასექვია სპექტაკლს, რომელიც რეჟისორმა გოგა თავაძე მეულიამ შექსპირის ნაწარმოების მიხედვით დადგა. სპექტაკლის პრემიერა 22-23 დეკემბერს COVID რეგულაციების სრული დაცვით 7 საათზე გაიმართება. 22-23 დეკემბერს გვაქვს პრემიერა შექსპირის ვენეციელი ვაჭარი, რომელიც ჩვენს თეატრში იდგმება პირველად. Ამას განსაკუთრებული მობილიზება უნდა დგამს რეჟისორი გოგა თავაძე, რომელიც არ არის ახალგაზრდა და უკვე საკმაოდ გამოცდილი რეჟისორია. დაფინანსდა საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მიერ, საგრანტო კონკურსში გაიმარჯვა და პროექტმა გაიმარჯვა კონკურსში და ეხლა გვექნება 22-23 პრემიერა და გელოდებით ყველას.